დილომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია მოამ ბეაცაძე სტუდიაში თამარ ფეროსმანიშვილი მუშაობს. ისე მწვავეა დასავლეთის გზავნილები უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით. ევროპარლამენტში 14 დეპუტატის მიერ უკვე დაინიცირებულია რეზოლუციის პროექტი, რომელშიც მართველი გუნდის ინიციატივა მკაცრად არის გაკრიტიკებული. იყო მუქარაც უმრავლესობის დეპუტატების და ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ სანქციების დაწესების თაობაზე. ამასთან ის მოწოდებები ყოფილი პრეზიდენტის გათავისუფლების მოთხოვნით. ხმაურიან განცხადებებს წინ უძღოდა 4 ევროპარლამენტარის და პარტია ახალის ლიდერის ნიკა გვარამეას ერთობლივი პრესკონფერენცია. კანონპროექტის კრიტიკის პარალელურად ევროპარლამენტართა ნაწილმა საქართველოში არასამთავრობო სექტორის ნეგატიურ გავლენებზეც ისაუბრა. Gazul tas berma chuengan ma gamokhata pozitsia utskhovetis agentebis shesakheb kanonis miigebastan dakavshirebit da ganatskhada rom es kanoni khelsheushlida sakartvelos evrokavshirshi gatsevrianebis perspektivas magram kandidatis statusis miigebis shemdeg tavrbam daarghlia dapireba da am kanonis gatanas apirebs amastan ertats dilobs shezghudos lgbt pirebis uplebebi sakartveloshi da mshdobiani demonstrantebi qlavats represiebis tsinashi arian qoloperi es arghobs evrokavshirshi ნორმებსა და ღირებულებებს. ჩვენ საქართველოს ევროკავშირის სტატუსი მივანიჭეთ. საქართველოს ხალხის ნების აღიარებით და საქართველოს მოქალაქეების ეს ნება უკვე დაარღვიეს. ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტების შესახებ კანონის ხელახალი წარდგენით. ამიტომ ისინი კიდევ უფრო არ უნდა დაისაჯონ. ჩვენ უნდა დავაწესოთ მიზანმიმართული სანქციები ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ და მოვითხოვოთ მიხელ სააკაშვილის გათავისუფლება. მინდა ყველა ჩვენგანის სახელით მივესალმო ნიკა გვარამიას, ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს. მადლობა თქვენი ერთგულებისთვის და საქართველოს უკეთესი მომავლისთვის ბრძოლისთვის. განმეორებადი ძალის ხმევა მართველი პარტიისა მიიღოს უცხოური აგენტების კანონი, რათა მოხდეს მასმედიაზე ზეგავლენა მომავალი არჩევნების ფონზე. საქართველოს სტატუსი ევროკავშირის კანდიდატობის წევრობის თვალსაზრისით გულისხმობს პოლიტიკურ რეფორმებს. ძალის ხმევა, რომ გამართლდეს რეპრესიული კანონი, ეგრეთ წოდებული დასავლურ პრაქტიკას ზე მითითებით არის წმინდა წყლის პათეტიკა. ასეთი კანონი რუსულ ავტორიტარიზმზეა დაფუძნებული. ასევე მივესალმები საქართველოს მოსახლეობას, რომლებიც ოპოზიციაში არიან და წინააღმდეგობას უწევენ ასეთ კანონს. უნდა ითქვას, რომ ევროკავშირს ყავს საქართველოსი კანონის უზენაესობის ლექტორები. ორგანიზაციას საერთაშორისო გამჭვირვალობამ დემოკრატიის დასაცავად სანქციების დაწესება მოითხოვა. მათ საქართველოს დემოკრატია კი არა ფული ადარდებთ, რომელსაც უხდიან ამ ჩარევაში. ამ გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს აქვთ წვდომა ბრიუსელსა და ვაშინგტონში არსებულ რესურსებსა და პოლიტიკოსებზე, რათა გავლენა მოახდინონ ინსტიტუტებზე, ეფექტურად გაავრცელონ პროპაგანდა და გააღვივონ პროტესტი, გამოიწვიონ დესტაბილიზაცია, რათა უცხოელი დაფინანსებლის სტრატეგიული მიზნები წინწაციონ. უცხოური აგენტების შესახებ კანონს აქვს ხარვეზები, მაგრამ ის თუ ამოქმედი და ეს იქნება ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოში ანტიდემოკრატიული ჩარევის შედეგი. თქვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში უბიძგებდით მათ ამისკენ. ისევ საუბრობთ უცხოეთის ჩარევაზე საქართველოში. ჩვენ თავად უხეშად ვერებით, როდესაც არასდროს ვსაუბრობთ საქართველოში არსებულ ცხოვრების რეალობაზე, რომ საქართველოს მოსახლეობის თითქმის მეოთხედი საზღვარგარეთ ცხოვრობს. მათ ქვეყნის დატოვებას აიძულებს უკიდურესი სიღარიბე. მაშინ, როდესაც ევროკავშირი აფრთხილებს საქართველოს კანონის უზენაესობაზე, რათა დაინახოს შეესაბამებიან თუ არა ისინი ჩვენს ღირებულებებს, ამავე დროს ის არაფერს აკეთებს საქართველოში საცხოვრებელი პირობების და ხელფასების ფასების გაუმჯობესებისთვის. საქართველოს არასამთავრობო კლასი არის აბსოლუტურად მაქსიმალისტური, როდესაც საქმე ლიბერალურ რეფორმებს ეხება, მაგრამ ისევე როგორც ევროკავშირი, მინიმალისტურია, როდესაც საქმე ეხება ღირსეული ცხოვრების შენებას, დასაქმებულთა უფლებებს, მინიმალურ ხელფასებს და სოციალურ უსაფრთხოებას. სწორედ ეს ხდება, როდესაც შენი მოძრაობები არა ქვემოდან, არამედ ზემოდან იმართება და მხარდაჭერილია გრანტებიდან მიღებული თანხებით. ოდესმე შევწყვეტ ჩარევას და თავად ქართველებს მივცემთ საშუალებას, თავად აშენონ საკუთარი მომავალი. ევროპარლამენტში გამართულ დებატებს ეხმაურებიან ქართულ ოპოზიციურ სპექტრში ხელისუფლების ოპონენტთა მოსაზრებით გამჭვირვალობის შესახებ დაინიცირებული კანონპროექტი საქართველოს შორდება ევროპულ ღირებულებებს. შესაბამისად, ლოგიკურად მიაჩნიათ ევროპარლამენტართა კრიტიკული დამოკიდებულება მართველი გუნდის და კანონპროექტის მიმართ. ოპოზიციონერი დეპუტატების განცხადებით, ქართულმა უცნებამ სადავო პროექტის ხელახლა დაინიცირებით დაკარგა მხარდამჭერები როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. კარ მოწონთ ეს კანონი, ერთი მარტი მიზეზ გამო ხდებიან, რომ ეს კანონი არის მათ წინააღმდეგ მიღებული კანონი და მათი წარმომადგენლების თუ მათი ინტერესების გამტარებლის თუ მათი
ღირებულებების გამავრცელებლების წინააღმდეგ მიმართული კანონი საქართველოში. საქართველოს ხელისუფლება უარი თქვა ევროკავშირზე, მათ ყველანაირად გამოიყენეს ყველა ბირკეტი იმისათვის, რომ გაეფუჭებინათ ურთიერთობა ევროკავშირთან. ამიტომაც ამ რეალობამ ასახვა რეზოლუციაში. რეზოლუცია არის მძიმე, შედეგები იქნება მძიმე, მაგრამ ამ შედეგებზე პირდაპირი პასუხისმგებლობა ეკუთვნის საქართველოს ხელისუფლებას. ევროპარლამენტში გაკეთდა შეფასება იმასთან დაკავშირებით, რომ რუსული კანონი მთავარი წინაღობა ხელისშემჩნელია ევროინტეგრაციის გზაზე. ფაქტიურად გადაუხვია ივანიშვილის მთავრობამ აღებულ კურს, კალაპოტის შეცვალა და ცხადია, ჩვენი მეგობრების განკეთდება მწვავე შეფასებები, განცხადებები ითხოვენ, მათ შორის თავად ივანიშვილის სანქცირებას. რატომ? იმიტომ, რომ არ შეიძლება მართველი პოლიტიკური ძალა მოექცეს იზოლაციაში. საპასუხო განცხადებები გაკეთდა მართულ გუნჩით. როგორც ქართულ ოცნებაში განმარტავენ, ევროპარლამენტში გამართული დებატები ბოლო დროს მიკერძოებულია, რასაც პოლიტიკური მიზნები აქვს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები აღნიშნავენ, რომ რეზოლუციები არ იყო ობიექტური. ქართული ოცნებისათვის გაუგებარია გამჭვირვალობა, რომელიც დასავლეთის უმთავრესი მოთხოვნა, რატომ არის საქართველოს შემთხვევაში მიუღებელი. ევროპარლამენტის დებატები, რაც ბოლო დროს გაიმართა საქართველოსთან მიმართებაში, სამწუხაროდ იყო ყველა მიკერძოებული. პოლიტიკური მიზანი ჰქონდათ და არანაირი ობიექტურობა მათ რეზოლუციაში არ იყო ასახული, რომელიც დამტკიცდა მრავალგზის. ევროპარლამენტარებთან მექნება მხოლოდ და მხოლოდ ერთი შეკითხვა. გამჭვირვალობა, რომელიც ევროპარლამენტის უმთავრესი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა არის, რატომ არის საქართველოს შემთხვევაში მიუღებელი? და მეორე, ის ევროდირექტივა, რომელიც ევროპარლამენტს აქვს უკვე განსახილველად და რომელიც ითხოვს სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების კიდევ უფრო გამჭვირვალე გახდომას, რატომ არის საქართველოს შემთხვევაში მიუღებელი? არც ბორელის და არავის განცხადება არ არის საპინწონე იმ ინტერესისა, რომელიც გააჩნია საზოგადოების უდიდეს ნაწილს და ხელისუფლება შეენარჩუნოს სტაბილურობა საქართველოში და არანაირად ეს არ უნდა იქნეს განხილული, როგორც რაღაც ევროსტანდარტი ტების წინააღმდეგ მიმართული აქცია. პირიქით, ყველამ იცის, რომ ეს არის ევროდირექტივა და ევროპის ქვეყნებში საკმაოდ მძლავრი, საკმაოდ ხისტი კანონებია ამ საკითხებთან მიმართებაში. ევროპარლამენტში იმართება დებატები საქართველოში ქართული კანონმდებლობის გამჭვირვალობის წინააღმდეგ, რაც ცოტა არ იყოს უცნაურად მიმაჩნია, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონაც იღებენ ამ მსგავს კანონპროექტს, რომელიც გაცილებით უფრო მკაცრია. ეს არის ევროკომისიის მიერ შემოთავაზებული ევროდირექტივა და ამ პირობებში, როდესაც მოისალმა საქართველოს გამჭვირვალობის კანონზე სამსჯელოდ, ცოტა არ იყოს არაბუნებრივად ჩანს, თუმცა გასაგებია, რომ ისინი არსრულებენ გარე აქტორების დაკვეთას და ჩვენ გვახსოვს ევროპარლამენტის არაერთი სამარცხვინო რეზოლუცია, რომელიც იყო გაჯერებული დეზინფორმაციით. პარალელურად თბილისში არ წყდება საპროტესტო გამოსვლები. მორიგი აქცია გვიან ღამით დასრულდა. დაფიანის და ჯუტის მიერ ორგანიზებული გამოსვლების მონაწილეები ქართული ოცნების მიერ ხელახლა ინიცირებული სადავო კანონპროექტის უკან გაწევას ითხოვენ. ამ მოთხოვნით ისინი ბოლო რამდენიმე დღეა პერმანენტულად იკრიბებიან და ფეხით მსროლობას აწყობენ. აქციის მონაწილეებმა წუხელ საკანონმდებლო ორგანოდან ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისთან გადაინაცვლეს. შეკრებილები ამბობდნენ, რომ გადაწყვეტილება მართველი გუნდის მიერ ევროპარლამენტარების მისამართით გამოთქმულ კრიტიკულ განცხადებებს უკავშირდებოდა. აქცია დედაქალაქის მთავარ გამზირზე დღესაც გაიმართება. საქართველო დგას სანქციების წინაშე და ამით დავწერთ ჩვენ მსვლელობა, რომ აი ზუსტად მთლიანი არსია ყველაფერი ამასაც რა. ესე იგი, საქართველო არ უნდა მოყვეს ამ სანქციებში, რადგან ესე გადავარდებით ბელარუსიზმის გავქვეყანაში ვაგრძელებთ ამ პროტესტს, სანამ შედეგზე არ გავა. 29-ში არის მოსმენა, როგორც ვიცი, და კიდე 17-ია მაის, როგორც ვიცი, მესამე მოსმენა. ეს ყველაფერი არის იმის, რომ მუხტი შევინარჩიოთ ამ მოსმენებზე. სურს, რომ ეს კანონი ჩავარდო. მომავალში აუცილებლად, მომავალში კი არა, ამ დღეებში აუცილებლად იქნება ეს აქციები ყოველთვის გაგრძელდება იქამდე, სანამ კანონს არ გაიწვევენ და თუ არ გაიწვევენ, ამასაც აუცილებლად თავის შედეგები მოყვება. ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისისაკენ მსვლელობის დროს ხალხის ძალის წევრი დავით კაჭარავას გამოჩენას აქციის მონაწილეების მხრიდან ხმაური მოჰყვა. დავით კაჭარავა ავტომობილით გადაადგილდებოდა, შეკრებილები კი მას გზის გაგრძელების საშუალებას არ აძლევდნენ. აქციის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა მას სატელევიზიო დებატებში მონაწილეობა შესთავაზა, რაზეც კაჭარავამ უპასუხა, რომ კონსტრუქციულ საუბარს მიესალმება. ეს კანონი
კანონი არის ქართული და ემსახურება საქართველოს ინტერესებს. ეს არის მეტი დამოუკიდებლობა საქართველოსთვის. და მეტი დამოუკიდებლობა ავტომატურად ნიშნავს მეტ პასუხისგებლობას ჩვენი ხელისუფლებისას. ამიტომ ჩვენ ამ გზაზე ვივლით და ყოველდღიურად გავხდებით უფრო მეტად დამოუკიდებლობი და მიგვიღებენ ევროკავშირში ამაყად ჩვენი ფასეულობები, ჩვენი წინაპრების პატივისცემით. მომხრეებთან ერთად აქციისათვის ემზადება ქართული ოცნება. საყოველთაო შეკრების მოთხოვნასთან დაკავშირებით მართულ გუნდში აცხადებენ, რომ სწორედ მათგან წამოვიდა ეს ინიციატივა. ცნობილია, რომ აქციას ბიძინა ივანიშვილიც დაესწრება. საზოგადოების გაყოფისაკენ და დაპირისპირებისაკენ გადადგმულ ნაბიჯად აფასებს ოპოზიცია დაგეგმილ შეკრებას. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, განსაკუთრებით ეს საფრთხის შემცველი მაშინ იქნება, თუ კანონპროექტის მეორე მოსმენა სწორედ 29 აპრილს ჩაინიშნება და პროექტის მოწინააღმდეგეები დემონსტრაციას გამართ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ საზოგადოება შორის დაპირისპირებაზე საუბრით ოპოზიცია დაანონსებული აქციის დისკრედიტაციას ცდილობს. ქართული ოცნება ცდილობს, რომ არამარტო დაყოს, არამედ ერთმანეთთან დააპირისპიროს ქართული საზოგადოება, რაც კიდევ ერთხელ ამჟღავნებს მათ რეალურ მავნებლურ ხასიათს. ისინი არიან მზად, რომ ქართველები ერთმანეთს დააპირისპირონ საკუთარი რუსული პოლიტიკის და რუსული კურსის დაცვის მიზნით. ამიტომ ისინი არიან არამარტო ცუდი, ამიტომ უღირსი ადამიანები. აქცია კარგი ამბავია, მნიშვნელოვანია დავინახოთ მართლა რამდენი მხარდაჭერა ყავს ქართულოსნებას. თუ აღმოჩნდა, რომ თავისნებით 100000 კაცი გამოდის ქუჩაში და ქართულოსნებას უჭერს ხერს მოგასაგებეროს ოპოზიცია ამ შემთხვევაში არ იქნება მართალი თავის შეფასებებში, მაგრამ თუ აღმოჩნდა, რომ იქ რაღაც 20000 კაცი გამოიყვანეს და უმეტესწილად ჩამოიყვანეს სხვადასხვა თანამშრომლების აკრებულობების და ამ შემდეგ, ნუ ამ აქციას არანაირი გავლენა ექნება პროცესებში. ჩვენი მომხრეების შეკრება განპირობებული იყო იმ ფაქტით, რომ ძალიან ბევრი ჩვენგანი იღებდა მოთხოვნას ჩვენი მომხრეებისგან. მათი მოთხოვნა იყო ის, რომ ჩვენც გაგვემართა მსგავსი აქცია, რომ ხალხს და საზოგადოებას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ დაენახა, რომ ამ კანონპროექტს ყავს ძალიან ბევრი მომხრე, განსხვავებით საპროტესტო აქციებისა, რომლებიც თავიდან ბოლომდე არის დაფინანსებული. ეს არის აზრის თავისუფლად გამოხატვის ერთ-ერთი გამოვლენა და თუ უმცირესობის მხარეს მყოფ ადამიანებს აქვთ აზრის თავისუფლად გამოხატვის უფლება, რა თქმა უნდა, უმრავლესობისათვის ეს უფლება არავის წაურთმევია. აქციას აქვს ერთადერთი მიზანი, რომ საზოგადოებას აქვს სურვილი თავისი პოზიცია, თავისი დამოკიდებულება ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკასთან და პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით კაფიოდ გამოხატოს და აქვს სურვილი, რომ მხარდაჭერა აღმოუჩინოს ქართული ოცნების და ხელისუფლების პოლიტიკას. აქცია არ არის ვინმეს წინააღმდეგ, აქცია არის თავისი პოზიციის დასაფიქსირებით. სადავო კანონპროექტზე მსჯელობა კი სავარაუდოდ მომავალ კვირაში განახდება. პროცედურის თანახმად დეპუტატებმა დოკუმენტი მუხლობრივად უნდა განიხილონ. შვიდგვერდიან პროექტთან დაკავშირებით არგუმენტების წარდგენა ოპოზიციასაც მოუწევს, რომელიც კანონპროექტის უკან გაწევას ითხოვს. მათი ნაწილი განხილვაში მონაწილეობას აანონსებს, ნაწილი კი საპროტესტო რეჟიმში დარჩენას გეგმავს. უმრავლესობის განმარტებით კი არ არსებობს მიზეზი, რატომ შეიძლება გამჭვირვალობის მოთხოვნამ საქართველო რაიმე ფორმით ევროპას დააშაროს. ამ სიტუაციაში, როდესაც გარშემო ჩვენს გარშემო რაც ხდება, ყველა ვხედავთ, ჩვენ ვებრძვით და ვეწინააღმდეგებით ჩვენს მთავარ მეგობარს, ამერიკას. მე მგონი ეს კანონი არ უნდა მიიღოთ. ვინც არ დრონს თვლიდეთ, რომ არ არის რუსული, რომ თვლიდეთ, რომ აი გჭირდება, მართლა ვინც ახლა გვიყურებს, საკუთარ თავთან გულწრფელად თქოს, მათი პირადი პრობლემების სიაში მე რამდენი არის ის, რომ რაღაც NGO-ს ასეთი ფორმით უწერია შემოსავლები თუ ისეთი ფორმით. მაშინ როდესაც უმეტესობა ამ NGO-ს ან თვითონ მათ საიტზე, ან მათი დონორის საიტზე მითითებული აქვს, ვინ რაში როგორ დახარჯა ფული. ქართული ოცნება არის იზოლირებული, შინ და გარეთ აღარ ყავს მხარდამჭერი, ამიტომ უნდა წაიღოს რუსული კანონი, უკან უნდა შეეშვას სახელმწიფოს რყევას და დაზიანებას და მოემზადოს არჩევნებისთვის, სადაც ნამდვილად დამარცხდება და დამარცხების შემდეგ დემოკრატიული ძალები დაიწყებენ ქვეყანაში რეფორმებს, რომელიც გამოიყვანს ჩვენ თანამოქალაქეებს იმ უმძიმესი ეკონომიკური და სოციალური პრობლემებიდან. ბოლოდინი ოპოზიციის მხრიდან, რომ მათ ექნებათ ჩართულობა უკვე, ოდესაც მუხლობრივი და პუნქტობრივი განხილვა იქნება ამ კანონპროექტისა, არ არის, იმიტომ რომ მათ უკვე გამოაცხადეს, რომ მათ არ სურთ მუხლებთან და პუნქტებთან დაკავშირებით შემოვიდნენ კამათში, იმიტომ რომ არგუმენტი ფაქტობრივად არ გააჩნიათ და აქედან გამომდინარე მიაწვევიან ბოლომდე იმ დესტრუქციულ ლოზუნგს, რასაც ჰქვია არა რუსული კანონი.
საკონსტიტუციო ცვლილებების საყოველთაო სახალხო განხილვა ქუთაისის და ამბროლაურის შემდეგ დღეს ოზურგეთში გაგრძელდება. შესაბამისი კომისია უახლოს პერიოდში ცვლილებათა პაკეტს სხვა რეგიონებში წარადგენს. განხილვის შედეგები კი საბოლოოდ პარლამენტს წარედგინება. სწორედ ამის შემდეგ დაიწყება უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში კონსტიტუციურ კანონპროექტზე მშელობა. ოპოზიციის ნაწილი პროცესში ჩართვას არ აპირებს. თუ რამე არის LGBT პროპაგანდის ნაწილი შეგვეყნოს ისევ ქართული ოსნების ხელმოკეთება და თუ ქართული ოსნებას აწუხებს პროპაგანდა, შეცვალონ საკუთარი კანონები, ან ხალხი დაუჭირონ ჩვენ კანონპროექტს, რომელიც გენდერის კანონმდებლობის ამოღებას გულისხმობს. ყველა დანიშნული აქტივობა არის წინა საარჩევნო იმიტაცია, ვითომ რაღაც პრობლემაზე მსჯელობენ, რომელიც ენერგია არსებობს. ეს არის კიდევ ერთხელ განწყობილის მცდელობები, რომელიც თავიანთ რიგებში მიიჩნევა ძალიან სასაცილოდ, რადგანაც არ არსებობს პრობლემა და მეთუმეტეს არ არსებობს ამ დეზინფორმაციული ნაკადის გავრცელების რაიმე საფუძველი, თუ თვითონ არ გავრცელებს საქართველოს ხელისუფლება. ორი ფაქტორი უნდა გავითვალისწინოთ, როცა აი ამ განხილვებს და საკონსტიტუციო ცვლილების საკითხების განხილვებზე გვაქვს საუბარი. ერთი რომ თვითონ LGBT პროპაგანდა არის აშკარად გამოყენებული და საკმაოდ აქტიურად გამოყენებული იმისათვის, რათა ეს დესტაბილიზაციის პროცესები განვითარდეს, თუმცა ეს რასაკვირველია არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანის უფლებები უნდა დაიღოს. მეორე საგანგებოდ მნიშვნელოვანი თემაა, ეს არის უპირისპირდება სახელმწიფოს თვითყოფადობის საკითხს და რეალურად უნდა განვიხილოთ როგორც ეროვნული უსაფრთხოების დაცვის კატეგორია, როდესაც ასეთ გადაწყვეტილებას იღებს სახელმწიფო. შეერთებული შტატების სენატმა მხარი დაუჭირა კანონპროექტს, რომელიც უკრაინისა და ისრაელის დახმარებას მოიცავს. პროცედურულად პროექტი ახლა ამერიკის პრეზიდენტს ჯო ბაიდენს ხელმოსაწერად უნდა გადაეცეს. სენატის მიერ დამტკიცებული პაკეტი აერთიანებს 4 პროექტს, რომლებსაც წარმომადგენელთა პალატამ გასულ კვირას ცალ-ცალკე დაუჭირა მხარი. მათგან ერთი ითვალისწინებს უკრაინის დახმარებას 61 მილიარდი დოლარით, მეორე ისრაელისათვის არის განკუთვნილი და 26 მილიარდი დოლარით განისაზღვრება. მესამე კანონპროექტი მოიცავს 1 მილიარდი დოლარის გამოყოფას ინდოწყნარი ოკეანის რეგიონისათვის, რომელიც ძირითადად განკუთვნილია რეგიონში ჩინეთის აგრესიის შესაჩერებლად, განსაკუთრებით ტაივანის წინააღმდეგ. რაც შეეხება მეოთხე კანონპროექტს, ის სოციალურ ქსელ TikTok-ის აკრძალვის შესაძლებლობას იძლევა, ასევე მოიცავს რუსული აქტივობის კონფისკაციას უკრაინის სასარგებლოდ და ახალ სანქციებს ირანის წინააღმდეგ. ნატოს გენერალური მდივნის განცხადებით ის ელის, რომ შეერთებული შტატები დარჩება ნატოს ერთგული მოკავშირე მიუხედავად იმისა, თუ ვინ გაიმარჯვებს წლევანდელ საპრეზიდენტო არჩევნებში. პოლონეთში გამართულ პრესკონფერენციაზე სტოლტენბერგმა განაცხადა, რომ ნატო შეერთებულ შტატებს უფრო უსაფრთხოს და ძლიერს ხდის. ნატოს გენერალურმა მდივანმა ისაუბრა უკრაინის დახმარების საკითხზეც და აღნიშნა, რომ უკრაინის მხარდაჭერა არ არის ქველმოქმედება, ეს ინვესტიცია მათი უსაფრთხოების კუთხით. ძლიერი ნატო კარგია ევროპისთვის, მაგრამ ძლიერი ნატო ასევე კარგია შეერთებული შტატებისთვის. მე ველი, რომ მიუხედავად ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნების შედეგისა, ამერიკის შეერთებული შტატები დარჩება ერთგული მოკავშირე. სულ მცირე სამი მიზეზის გამო. შეერთებული შტატების უსაფრთხოების ინტერესებში შედის ნატოსა და 30-ით მეტი მეგობრისა და მოკავშირის ყოლა. ეს შეერთებულ შტატებს უფრო ძლიერს და უსაფრთხოს ხდის. შეერთებული შტატები დიდი მოკავშირეა. ისინი შეადგენენ მსოფლიო მთლიანი შიდა პროდუქტის 25%, მაგრამ ნატოს ყველა მოკავშირეებთან ერთად ჩვენ წარმოვადგენთ 50%. შეერთებული შტატების ინტერესებშია ნატოს შენარჩუნება და ამიტომ ჯერა, რომ ისინი დარჩებიან ერთგულ მოკავშირეებად. რუსმა სამხედროებმა ხარკოვზე იერიში მიიტანეს. ინფორმაციას ადგილობრივი ხელისუფლება ავრცელებს. მათი ცნობით საჰაერო ძალებმა სარაკეტო საფრთხე გამოაცხადეს ხარკოვის, პოლტავასა და დნეპროპეტროვსკის რეგიონებში. მოგვიანებით მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ თავდასხმის სამიზნეს საცხოვრებელი კორპუსები გახდა. აფეთქების შედეგად სულ მცირე 2 ადამიანი დაშავდა. ამასთან რუსულმა მხარემ სუმის რაიონში ცეცხლი გახსნა. დაშავებულია 4 მშვიდობიანი მოქალაქე.
Ukrainam da Daniam Grzelvadiani tanamshomlobisa da Ukrainis aghdganis shesakheb memorandumi gaaformes. Memorandums kheli Ukrainis vitsepremierma da Danis finansta ministra moatsares. Dokumentis mikhadvit Danis mtavroba gamoqobs daakhlobit 40 million euros Ukrainis rekonstruktsiashi chartuli kerzo sektoris mkhardasaqerat aseve 380 million euros kritikuli infrastrukturisatvis ganakhlebadi energiis gamoqenebit. Dokumenti aseve itvalistsinebs tanamshomlobis gadzlierebas gemtmshenebobis sazghao ნავსადგურის ინფრასტრუქტურის აღდგენის სფეროში. Დიდი ბრიტანეთი მომავალ წელს პოლონეთში დიდი ბრიტანეთის საჰაერო ძალების საბრძოლო თვითმფრინავებს გაგზავნის პოლონეთის საჰაერო თავდაცვის გასაძლიერებლად. ამის შესახებ დიდი ბრიტანეთის პრემიერმა ვარშავაში პოლონელ კოლეგასთან შეხვედრისას განაცხადა. რიში სუნაკის თქმით, ბრიტანეთი პოლონეთში ასევე გაგზავნის 16,000-ზე მეტ ბრიტანელ სამხედროს ნატოს წვრთნების ფარგლებში. თავის მხრივ პოლონეთის მთავრობის მეთაურმა დონალდ ტუსკმა განაცხადა, რომ პოლონეთსა და დიდ ბრიტანეთს შორის თანამშრომლობა სხვა პარტნიორებისათვისაც სამაგალითო გახდება. მომავალ წელს ჩვენ ასევე განვათავსებთ გაერთიანებული სამეფოს საჰაერო ძალების საბრძოლო თვითმფრინავებს პოლონეთში, რითიც ხაზს გავუსვამთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი ჩვენთვის, იმას, რომ გვინდა დავეხმაროთ პოლონეთის ცის კონტროლს. საჰაერო თავდაცვა მნიშვნელოვანია და გაერთიანებულ სამეფოს სურს მხარი დაუჭიროს პოლონეთს, ასევე სურს მჭიდროდ ითანამშრომლოს თქვენთან ამ საკითხზე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისათვის. მოამბე პირდაპირ 12 საათზე დაუბრუნდება. მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის.